სახალხო დამცველი მესაკუთრისთვის ქონების, დაყადაღების, გასაჩივრების, უფლების მინიჭებას ითხოვს. სახალხო დამცველმა დაიწყო რამდენიმე საზოგადოებისათვის კარგად ცნობილი საქმის შესწავლა, რომელიც დაკავშირებული იყო გლობალ კონსალტინგისა და სტუდია მაესტროს საკუთრებაში არსებული სატელიტური ანტენების, ასევე სხვადასხვა ფიზიკური და იურიდიული პირების საბანკო ანგარიშების დაყადაღებასთან. ნათქვამია ომბუდსმენის განცხადებაში. საქმეთა განხილვისას გამოიკვეთა, რომ როგორც ნივთების, ასევე საბანკო ანგარიშების დაყადაღება შეეხებოდა იმ პირთა ქონებას, რომლებიც სისხლის სამართალ წარმოებისას მხარეს არ წარმოადგენდნენ. არ იყვნენ ბრალდებულნი. შესაბამისად, სახალხო დამცველმა წინადადებით მიმართა საქართველოს პარლამენტს განახორციელოს სათანადო ცვლილებები საქართველოს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში, რაც შექმნის ეფექტურ საშუალებას სამართალდამცავი ორგანოს მოთხოვნის საფუძველზე ყადაღის გამოყენებისას მესაკუთრის მიერ საკუთარი უფლების სასამართლოში დასაცავად აღნიშნულია განცხადებაში.